როგორც უკვე იცით, ჯანეთ ქერდიყოშვილსა და ნოე სულაბერიძეს 28 იანვარს გოგონა შეეძინათ. დედა და ახალშობილი თავს კარგად გრძნობენ. რა თქმა უნდა, ისინი უკვე მოინახულეს ჯანეტის ოჯახის წევრებმა. სოციალურ ქსელში კი ამ ყველაფრის ამსახველი ფოტოები ვრცელდება. ჯანეტმა გამოაქვეყნა ფოტო, რომელზეც ასახულია, როგორ ნახა პირველად ნოემ ახალშობილი გოგონა ანა. ამაზე ბედნიერი წამები არ არსებობს, დაწერა მოდელმა ფეისბუქზე. პატარა ანა ასევე ნოეს შვილებმა, საშკა და ლიზა სულაბერიძეებმაც მოინახულეს. Саломе ჭაჭუას მთავარი არხის დილა შინესტუმრა. Სახლის დათვალიერებასთან ერთად მან დილის რუტინაზე და დღის გრაფიკზე ისაუბრა. Როგორც მოცეკვავემ აღნიშნა, ის სახლს საუზმის გარეშე არტოვებს. დილას თავს ვაძლევ იმის უფლებას, რომ გემრიელად ვიკვებო. ზოგადად კი სულ ჯანსაღად ვიკვებები. Ერთადერთი კვირა დღეს ვეწაფები სმუსნებს და შოკოლადს. დღის განმავლობაში შავი შოკოლადი 1-2 ფილა აუცილებლად მიდევს ჩანთაში. ენერგიას მომატებს და ენდორფინს. Დილას ერთი ჭიქა წყალი აუცილებლად უნდა დავლიო ხოლმე. ყავასა და ჩაის შორის ჩაის ვირჩევ, აღნიშნავს მოცეკვავე. ნატო გელაშვილის სოციალურ ქსელში წერს შვილის ლუკა ჭოხონელიძის შესახებ, რომელიც მხოლოდ ქართულს გამოეთიშა. მომღერალი აღნიშნავს, რომ მათი ოჯახისთვის პრიორიტეტია, რომ მისმა ვაჟმა ღირსეულად წარმოაჩინა ის, რაც პრიორიტეტულია მათთვის. ნამდვილად ბედნიერი ვარ, რომ ჩემმა შვილმა ღირსეულად წარმოაჩინა ის, რაც პირადად ჩემთვის და ჩვენი მთელი ოჯახისთვის არის პრიორიტეტული და ეს არის ნაღდი ქართული სულით გაჟღენთილი სიმღერა. მივესალმები ლუკას სახლში ღირსეულ დაბრუნებას, მის ღირსეულად ნამღერ ქართულ ტრადიციულ სიმღერებს. მადლობა ყველას, ვინც მთელი გულით გულშემატკივრობდით ლუკასა და ქართულ სიმღერას. ვფიქრობ, სანერვიულო არაფერია. ლუკა გააგრძელებს ქართულ სიმღერას და მისი შემფასებელი ქართველი ხალხი იქნება.